მოგესალმებით, ერთ-ერთი ახალგაზრდა სპორტის დაფა ყვალ 5 აპრილს დაიწყება შეთარჩევი ეტაპი მსოფლიო ჩემპიონატის ქალთა ფეხბურთში და ჩვენთან ერთად დღეს არის ნინო პასიკაშვილი საქართველოს ქალთა საფეხბურთო ნაკრების წევრი. დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ჩვენთან ერთად ხართ. სანამ თავარ თემაზე ვისაუბრებთ და მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციოზე გადავალთ, ვისაუბროთ მანამდე რაც ჩატარდა ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო. გაქვს თან ერთმანეთს თუ როგორც იმართება ამით, როგორც ჩაიარა პირველ ეტაპზე საკმაოდ წარმატებით იდეა სპარეზა ქალთა საფეხბურთო ნაკრებს. გამარჯობათ, მოგესალმებით. რაც შეეხება ევროპის საერთაშორისო ტურნირს, ჩვენ მალტაში ვიყავით 1 წლის უკან, სადაც ჯგუფური ეტაპი გადავლახეთ და პირველ ადგილზე დავიკავეთ. თამას კოსტავა იყო ჩვენი თავდამსხმელი მაშინ და ამ ჯგუფური ეტაპის შემდეგ მოხდით ძლიერ ნაკრებებთან, რომლებთანაც რა თქმა უნდა გაგვიჭირდა თამაში, რადგან ჩვენ ახალბედები ვიყავით და რთული იყო მათ წინააღმდეგ თამაში. რა თქმა უნდა, სხვაობა დონეში დიდი არის, თქვა პირველ ეტაპზე შეხვდით მალტას, ფარერებს, ანდორას, თქვა შემდეგ უკვე წამოვიდა შვეიცარია, იტალია, ჩეხეთი, ჩრდილოეთ ირლანდია, ბევრად უფრო ძლიერი გუნდები. მაინც საინტერესოა რა შეგძინათ მათთან თამაშმა, იმიტომ რომ ეს გამოცდილება თანახლავს ყოველთვის გუნდის ზრდაც. კი, რა თქმა უნდა, გამოცდილება იყო ჩვენთვის, რადგან რეიტინგიც რომ ნახოთ ევროპის შესარჩევი ციკლისთვის, ჩვენ ვიყავით 55 ადგილზე და ისინი საწინაოა მე-10, მე-11, იტალია მოგეხსენებათ არის მე-6 ადგილზე რეიტინგით და რთული იყო მათ წინააღმდეგ თამაში, მაგრამ რა თქმა უნდა, გამოცდილებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თამაშები იყო. ძალიან საინტერესოა ასევე, რა თქმა უნდა, ეს ნაკლებად ჩახერგული გულშემატკივრისთვის ის ქვეყნები, რომლებსაც ძლიერი საფეხბურთო ნაკრებები ყავთ კაცში, სავარაუდოდ ქალთა ფეხბურთსაც მეტ ყურადღებას აქცევენ და სწორედ იმ ქვეყნებიდან არიან ძლიერი ქალთა გუნდებიც. კი, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი და ესეთი სერიოზული გუნდები ყავს: გერმანიას, საფრანგეთს, ესპანეთს, იტალიას. მოცნავე გუნდები ქალთა ფეხბურთშიც, რა თქმა უნდა, როგორც კაცებში ეგებიან. ანუ აქცევენ მეტ ყურადღებას ქალთა ფეხბურთს, ვიდრე თქვათ ის ქვეყნები, რომლებსაც ნაკლებად ძლიერი გუნდები ყავთ. მსოფლიო ჩემპიონატზეც შეგვიძლია რომ დავიწყოთ საუბარი, თუმცა სანამ უშუალო ტურნირზე ვისაუბრებთ, საინტერესოა მოსამზადებელი ეტაპიც, მატჩი ჩაატარა ერთი ნაკრებმა და ასევე საინტერესოა შეკრებაზე საუბარი, სად და როგორ გაიარეთ. შეკრება საქართველოსში გავერეთ, ამხანაგური თამაში იყო მოლდოვასთან დაგეგმილი 2, მაგრამ სამწუხაროდ ერთი თამაში ვითამაშეთ, რადგან ახალი დებულება იყო შემოსული UEFA-სგან, რადგან თამაშებს შორის უნდა ყოფილიყო დიდი დრო, ანუ მაგალითად 2-3 დღე. და რადგან დაგეგმილი იყო 6-დღიანი შეკრება, ერთი თამაში ვითამაშეთ, სადაც ერთ-ერთი ვითამაშოთ და ფიქრობ, რომ შედეგიანი იყო, რადგან ახალბედა ბევრი ბავშვი იყო გამოძახებული ნაკრებში. შემადგენლობაზეც რომ ვისაუბრობთ, საქართველოს ნაკრები შედგება ორი ნაწილისგან, როგორც ეს ხდება ხოლმე, არიან ლეგიონერები და რა თქმა უნდა არიან ადგილობრივი ფეხბურთელები, რომლებიც შიდა ჩემპიონატში ასპარეზობენ. ამჯერად როგორ არის გუნდი დაკომპლექტებული, თქვათ ლეგიონერების მეტი ნაწილი თუ პირიქით და არის თუ არა ტრავმები, ესეც საინტერესოა. სამწუხაროდ, როგორც ესეთი ეროვნული ნაკრებისთვის ლეგიონერები ამ ეტაპზე დიდ როლს თამაშობს საქართველოს ნაკრებში, რადგან სულ რაღაც 2 წელია დაიწყო შიდა ჩემპიონატი საქართველოში და ასე რომ ვთქვათ, ახალგაზრდა ფეხბურთელები არიან, რომლებსაც გამოცდილება აკლიათ. რა თქმა უნდა, გვიხარია მათი მოსვლა ეროვნულ ნაკრებში, მაგრამ ის გამოცდილება, რაც არის საჭირო იმ გუნდების წინააღმდეგ სათამაშოდ, ძალიან დიდი სამწუხაროა, რომ 6 ფეხბურთელი ეროვნულ ნაკრებს გვაკლია, რომლებიც ამ ეტაპზე ვერ დაგვეხმარებიან და ვფიქრობ, რომ დიდი დანაკლისია. და რა თქმა უნდა, ამ დანაკლისის მიზეზი არის ტრავმები, ძირითადად ტრავმების გამო რა ხერხება ისინი ამ ეტაპზე ჩართოს. ჩეხეთის თამაშზე დაახლოებით 3 ფეხბურთელი დაინტერესდა სამწუხაროდ. ეს სატესტო შეხვედრა, რომელიც ვითამაშეთ, საინტერესოა ფრედი თამაშა გუნდმა, თუნდაც ამ ახალგაზრდული და გადახალისებული შემადგენლობით. ჩვენი მეტოქე მოლდოვა, რომ შევადაროთ ჩვენ ახლანდელ მეტოქეებს, რომლებიც ახლა თბილისში ჩამოსულები არიან, რამდენად თანაბარია მათი დონე და ჩვენ შანსებზე რამდენად მეტყველებს ეს შეხვედრა. სწორედ იმიტომ იყო მოლდოვა შერჩეული, რადგან რეიტინგით ძალიან ახლოს არის ყაზახეთთან და ესტონეთთან, მათ მხოლოდ ერთი საფეხური აშორებთ ერთმანეთისგან. და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგი იყო ერთ-ერთი პირველი გოლი ჩვენ გავიტანეთ, სამწუხაროდ ვერ შევინარჩუნეთ ანგარიში, მაგრამ ეს იმ ბავშვების დამსახურება, რომლებიც ახლები არიან ჩვენთან დებიუტანტები, რომლებიც დაგვეხმარეს და ვფიქრობ, რომ ამ ეტაპისთვის მნიშვნელოვნად ითამაშებენ როლს ჩვენ. ფორმატზეც რო ვისაუბროთ, ტურნირი თბილისში ჩამოვიდა, 3 გუნდი, 4 გუნდა ჯგუფი არის. როგორ ხდება შემდეგ ეტაპზე გადასვლა, რამდენი ჯგუფია საერთოდ, რა არის ფორმატი მთლიანობაში საკვალიფიკაციო ეტაპის? მოდი ახლა 4 ჯგუფი არის, სადაც ერთ-ერთი ჯგუფი ჩვენ ვართ მასპინძლები, ჩამოვიდა ყაზახეთი, ესტონეთი და ლატვია.
თბილისში გამართება ლოკომოტივის სტადიონზე თამაშები და ამ ოთხივე ჯგუფიდან პირველი საუკეთესოები გავლენ, რა თქმა უნდა, და მეორე საუკეთესო, რომელსაც მეორე ადგილოსანს ექნება შანსი, ანუ სუ ხუთი ნაკრები გავა და დაემატება იმ ძლიერ ნაკრებებს, რომლებიც ევროპაზე მიიღებენ მონაწილეობას. ან შემდეგ ეტაპზე საკვალიფიკაციო უკვე სექტემბერში უბრალოდ გამართება, სექტემბერში ჩატარდება თვითონ. დიახ, კენჭისყრა იქნება. კენჭისყრა მანამდე იქნება აპრილში და აქ გაირკვევა, ვინ რომელ გუნდს შეხვდება. ანუ ჯერჯერობით არ ვიცით, ვინ იქნებიან ჩვენი მეტოქეები, უკვე თუ გავახციეთ, რა თქმა უნდა, შემდეგ საკვალიფიკაციო ეტაპს. დიდი იმედი მაქვს, რომ გავახციეთ. რა თქმა უნდა, ყველას ჩვენც საინტერესო არის თქვენი, ასე ვთქვათ, პირადი კარიერა, როგორ დაიწყეთ საერთოდ ფეხბურთის თამაში, რა პოზიციაზე თამაშობთ ამჟამად და ეს მოკლედ რომ გავიაროთ თქვენი კარიერას. დიახ, ფეხბურთი დაიწყე Fox Kids-დან 12 წლის ვიყავი, 13 წლის უკვე სერიოზულად ფიქრობდი, იმიტომ რომ ძალიან შემიყვარდა ფეხბურთი და 17 წლამდე ნაკრებით დაიწყო ჩემი კარიერა. შემდეგ პირველი ეტაპი იყო რომ ბელორუსიაში წავედი როგორც ლეგიონერი, მერე იყო უკრაინა და დღეს უკვე თურქეთის ჩემპიონატს თამაშობ. ძალიან საინტერესოა, ზოგადად ქვეყანაში აშკარაც ქალთა სპორტს და ქალთა ფეხბურთს შედარებით თქვათ იგივე კაცთა სპორტის სახეობებს და ბევრად ნაკლები ყურადღება ექცევა, ამიტომ ქალი სპორტსმენისთვის უფრო რთული ამ გადაწყვეტილების მიღება, რომ გახდეს პროფესიონალი, როგორ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და იყო თუ არა გარკვეული წინაღობები, იმიტომ რომ არ არის მარტივი და უჯერო თქვათ ახალგაზრდა გოგონას, რომ ის პროფესიონალურ დონეზე ითამაშებს სპორტს. ფიქრობ, რომ საქართველოსთვის პრობლემას წარმოადგენს, რაც ევროპისთვის ჩემი აზრით არ არის პრობლემა, მაგრამ ჩემთან დაკავშირებით მე ოჯახისგან პრობლემა არ მქონია, რადგან მამას ძალიან უყვარს ფეხბურთი, თან არ აქვს პრობლემა, რომ გოგონ ფეხბურთი ითამაშოს, მაგრამ რა თქმა უნდა, არის მაგალითები ჩემთან გოგოები, რომელსაც მშობლები უშლიდნენ ხელს, რომ ფეხბურთი ეთამაშოთ. მაგრამ ფიქრობ, რომ ბავშ თავიდანვე ეტყობა, რამდენად პერსპექტიულია და რადგან მე აღმომაჩნდა ნიჭი იმის, რომ ფეხბურთი მეთამაშა, ხელი არავის არ შეუშლია და ეს განწყობები, წინასწარ განწყობები და შეხედულებები ალბათ ნელ-ნელა იმასთან ერთადაც შეიცვლება, როდესაც ქალთა საფეხბურთო ნაკრებს და კლუბებსაც, რადგანაც დაიწყო შიდა ჩემპიონატი, გარკვეული შედეგები ექნება და უკვე ცნობადობა ამაღლდება ხალხში მათ შესახებ. კი, აი ზუსტად ის კავშირი არის, ჩვენ რო ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპი გადავლახეთ, პოპულარიზაცია მაშინ გოგოების ძალიან მომრავლდა და ზუსტად იმ წელს დაიწყო ბატონ ლევანის მოსვლის დროს საქართველოში შიდა ჩემპიონატი 6 გუნდიანი და დღეს უკვე საბედნიეროდ 10 კლუბი არსებობს და 10 გუნდიანი ჩემპიონატი გვაქვს. ზოგადად ქალფეხბურთელთა ნაკრების, ასე ვთქვათ, უმეტესობა ბირთვი თამაშობს უცხოეთში, ლეგიონერები არიან. მათ როლზეც რო ვისაუბროთ, ნაკრებში თუნდაც წინა საკვალიფიკაციო ეტაპზე რა როლი შეასრულეს მათ და შიდა ჩემპიონატის დონეზეც ესე რო ვთქვათ, ზოგადად მიიწევს წინ თუ როგორი დინამიკა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდ როლს თამაშობს ლეგიონერი ჩვენთვის. ყაზახეთში ყავს კესო გაბელია, რომელიც საუკეთესო ფეხბურთელად არის უკვე მე-5 წელია დასახელებული. თურქეთის ჩემპიონატში ჩემთან ერთად თამაშობს 5 ფეხბურთელი და ნორვეგიაში ყავს, გერმანიაში ყავს, ასე რომ არიან ფეხბურთელები, რომლებსაც დიდი გამოცდილება აქვს, მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე ვერ გვეხმარებიან. და შიდა ჩემპიონატს რაც შეეხება, კი არის ბევრი ნიჭიერი ბავშვი არის, მეორე წელია უკვე ჩემპიონატს თამაშობენ და პრაქტიკიდან გამომდინარე დღეს უკვე ნორმალურ ფორმაში არიან, რომლებიც ახლა დაგვეხმარებიან. და ბოლო კითხვა მინდა ასეთი დაგისვათ, პოზიტიური ტენდენციებია ჩვენ რაზეც საუბრობთ, თუნდაც ის რომ ევროპის საკვალიფიკაციო პირველი ეტაპი დაძლეული იქნა, ინტერესმაც მოიმატა ქალთა ფეხბურთის მიმართ, თუმცა მაინც იქნება გარკვეული პრობლემები დღეს ქალთა ფეხბურთში, ამას გვერდს ვერაულით, რა არის ძირითადი პრობლემა, რომელიც დღეს საქართველოში ქალთა ფეხბურთში? დამოკიდებულება ადრინდელთან შედარებით ფედერაციის ბევრად კარგი არის, ყველაფერში გვეხმარებიან და მადლობა მათ, მაგრამ პრობლემა არის სტადიონების და ის мотиваცია, რომ ბავშვებმა ფეხბურთს თავი არ დაანებონ. იყო ჩემ პერიოდში ასაკის არის როგორ თქვა, ანუ ნიჭიერი ბავშვები, რომლებმაც თავი დაანებეს, რომელსაც შეეძლოთ დიდი ფეხბურთის თამაში და დღეს ენთუზიაზმით თამაშობენ ეს ფეხბურთელები და თავი რომ არ დაანებო და გააგრძელონ ფეხბურთის თამაშს, ფიქრობ, რომ იმ სტადიონი ელემენტარული რაც უნდა ქონდეთ, პლუს ხელფასები. ხან რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის ფინანსური ინტერესის გარეშე ითამაშო პროფესიონალურ დონეზე სპორტი, ვარჯიშო, შენი ენერგია ჩადო და არაფერი უკან არ მიიღო. კი, 20 წლის გოგო მშობლის ხარჯზე ვერ ივლის სულ, ამიტომ სტადიონი ბურთი და ეს ელემენტარულია და მას შემდეგ არის რაღაც ეტაპები, რაც უნდა დაუკმაყოფილო ფეხბურთს.
ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის, რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურვებთ. მომდევნო ეტაპზე ჩვენ გიგულ შემატკივრებთ და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ ამ ეტაპსაც გადაულახავთ და ის ცოტა უფრო რთული იქნება, მაგრამ ძალიან კარგი იქნება მსოფლიო ჩემპიონატზე გაღწევაც. მზად ვართ რთული მოწინააღმდეგებისთვის, თავარიათ ამ ჯგუფიდან გავიდეთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისათვის. ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ ნელა სოციალური ქსელის მიმოხილვაზე.